თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვიძანეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმავითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. მოდი ახლა წავიდეთ და ახალი სკრიპტი შევქმნათ კიდე. ამას დავარქვათ თქვათ, ხო, ციკლები რა. თქვათ რა, ციკლები. ან თუ გინდათ ინგლისურად cycles. მასივი, ხო, ინგლისურად მასივი არის array. ხშირად არის შემთხვევა, რომ თქვათ ერთ ეგ რაღაცის გაკეთება მიწევს ბევრჯერ. აი მაგალითად ძალიან მარტივი მაგალითი რო გითხრათ. თქვათ მინდა სიტუაცია, რომ ასეთი რაღაც დავეჭო. print as დავეჭო რაღაც. რამიშნობა აქვს. და შეიძლება იყოს შემთხვევა, რომ მინდა რომ ეს ასე 10 ცალი დამეჭოს, ხო? შესაბამისად ახლა რო წახვიდე. ეს რა თქმა უნდა წავა და 10-ს დამეჭდას, ხო? რატომ? იმიტომ რომ 1 2 3 4, ანუ რამდენჯერაც საჭირო იყო, აბატონო, დამეჭდა ყველაფერი აგერ ხაზე. არ არის პრობლემა. მაგრამ თქვათ ახლა ძალიან მარტივ მაგალითს გეუბნებით უბრალოდ რომ რაღაც აგიხსნათ. თქვათ გინდათ რომ ეს რაღაცა დაპრინტვა მოხდეს ძალიან ბევრჯერ რა. აი ძალიან ბევრჯერ რა თქვათ 10000 ჯერ. 10000 ჯერ გინდა დაბეჭდა. რა სიზამს ასე ხო არ გააკეთებ. ერთ და იგივეს რა. ასე. ძალიან უაზრაა ხო? არსებობს ნეტავ ისეთი მეთოდი რომ ეს პრინტი ერთხელ დავწერო, ასე მქონდეს ერთხელ დაწერილი და კომპილატორს უთხრა რომ მოდი რა აი ეს 1000 ჯერ გააკეთე და მარჩა. ამაში მეხმარება მე ციკლი ბატონო. მოდი ახლა წარმოვიდეთ ასეთ რაღაც. if ძალიან გავს აი ეს ამ შემთხვევაში while ციკლი. if ხო ხედავთ როგორ არის if წერი აგერ და აგერ არის რაღაც პირობა ხო? while-შიც არის ანალოგიური შემთხვევა. while რას ნიშნავს? სანამ ამაში არსებული რაღაც არის ჭეშმარიტი, მანამდე მიდი და მეორე ამაში რასაც ჩამიწერე რა. ანუ მარტივად რო გითხრათ. ასე რაღაც შეგვიძლია გავაკეთო. while თქვათ ინტეჯერი x-ი მქონდეს, თავიდან დროდეს 5. და დავწეროთ რომ სანამ x-ი ნაკლებია 7-ზე, მანამდე წადი და ბეჭდა. ახლა რო წავიდე. აი ეს პირობა ყოველთვის იქნება ჭეშმარიტი რა და ამას ქვია უსასრულო ციკლი. უსასრულო ციკლი რას ნიშნავს? ამ პირობას შემოწეს, ამას გამიკეთებს ხო პრინტი. მე ახლა ისევ წავა შემოწეს, ისევ გააკეთებს წავა შემოწეს და ბევრი რო არ ვილაპარაკო, ახლა გავუშვებ სიამოვნებით. მაგრამ უსასრულო ციკლის დროს იჭედება კომპიუტერზე ყველაფერი რაღაცა, ამიტომ მოდი ჯერ დავაპაუზებ და მე გავუშვებ და თითო თითი გადავიდეთ. ახლა ნახეთ რა ხდება. და აი გავუშვი და უკვე აურია. ანუ გაიჭედა, ახლა მომიწევს ამის გათიშვა. task manager-ს მოვიხმარ. ორი წამი. მოკლედ, ახლა თავიდან ჩავარდა ეს ჩვენი ისა, გავხსნათ ეს ციკლები და ახლა ნახეთ ახლა აქ რა წერია. სანამ 5 ნაკლებია 7-ზე, მანამდე ბეჭდა რა. და ეს ხო უსასრულოდ ასე იქნება. აქ იგივე არის, რომ while true ბეჭდა რაღაც, ხო? აი ხა მარტივი მაგალითი რო გითხრათ თქვათ. ასეთ რაღაც რო წარმოიდგინეთ, ბო მარჩა იყოს თქვათ true. ან თავიდან იყოს false. და ასეთ რაღაც რომ დაწერო აქ. თუ არ მარჩა, მაშინ გააკეთე ეს რაღაცა და მარჩა უდრის false დაწერა. კი არა და მარჩა უდრის true რა. შესაბამისად ახლა ნახე რა ხდება. მარჩა ტოლია false. თავიდან ხო false-ი აი ეგრე წავა, ჭეშმარიტი იქნება, აგერ დამბეჭდეს ხო? მარჩა true არის ხო? შესაბამისად წავა ამ პირობას შემოწევს და უკვე რადგანაც not true არის false-ი, გატყდება პირობა. და წავა და დამბეჭდას ამას ერთხელ მხოლოდ. ერთხელ რატო დამბეჭდა? ანუ ახლა if-ით იმუშავა ხო, ვერაფერი განსაკუთრებული ვერ გაკეთა. მაგრამ ამ პირობას თუ ასე არ გავთიშავდი, ნახეთ რა მოხდებოდა. ციკლი რის ციკლია, აი ეგ რაც უწერია, ყველაფერს იმეორებს და იმეორებს ამბიჭე. მოვაგერ, წაიკითხავს ამას, გააკეთებს. მოვაგერ, მე ისევ შემოწევ პირობა, ისევ შეიცვალა რამე? თუ არ შეიცვალა, ისევ იგივეს აკეთებს რა. და ამას ქვია infinite loop-ი, რაც წაგან მოგვივიდა, გაგვიჭედა კომპიუტერი. ასე რაღაც არ გვინდა, ამიტომ რაღაც გზა უნდა გქონდეს, რომ პირობა შევცვალოთ. შესაბამისად, ახლა ზუსტად იგივე რაღაც გავაკეთე, რომ პირობა შევცვალა და გატყდა.
ციკლი შესაბამისად მორჩა ყველაფერი, ხო? მოდი ახლა ესეთ რაღაც დავწერე და დავაკვირდით რაშია საქმე. x მეტია 0-ზე. x ხო 5-ია. აქ რო გავუშვა ახლა ეს პირდაპირ უსასრულოდ დაბეჭდავს რა. ეს პირობა ყოველ ჯერზე უნდა ვცვალო რა, ყოველ იტერაციაზე, ანუ ყოველ გამეორებაზე. ასე რაღაც გაკეთება შემიძლია x ტოლია x-1. ახლა ნახეთ ეს რას ისამს. x ხო არის თავიდან 5. 5 მეტია 0-ზე? კი, დაბეჭდა. ახლა ამას გავხდი 4-ს. მე 4 მეტია 0-ზე? კი, შემოვა. 3 ნაკლებია, 3 მეტია 0-ზე? კი, ისევ გამაკლებს. 2 მეტია? კი. 1 მეტია? კი და უკვე 0 როდესაც გახდა 0 მეტია 0-ზე, აღარ აკმაყოფილებს და წავა და უკვე გაჩერდება რა. შესაბამისად ნახეთ 1 2 3 4 5. 5-ე დამბეჭდა. აგერ კოლებს შემიძლია გავაკეთო და აგერ 5 წერია. მოკლედ, რა გავაკეთე? შემოვიღე რაღაც იტერატორი ცვლადი. ანუ იტერატორი რაღაც დაცვლაში მეხმარება, ხო? რამდენჯერ არის ეს ჩემი ციკლი. შესაბამისად ეს არის 5 და სანამ 5 ნაკლები ამაზე, ყოველ ჯერზე თითო-თითოდ ვაკლებ და უკვე საშუალება მაქვს რაღაც კონტროლი, რომ გავაკონტროლო, რომ ზუსტად 5-ჯერ მოხდეს. აქ რო ჩაწერო 100, რა მოხდება? აი აგერ ეს პირობა სანამ არ გატყდება, ან false არ გახდება ეს, შესაბამისად ყოველ ჯერზე ხო დააკლებს თითო-თითოდ ხო? შესაბამისად 100 ჯერ მოუწევს მაგის დაბეჭდა და მაგ შემდეგ გატყდება პირობა. შესაბამისად აი ნახეთ, ახლა უკვე 100 ჯერ დაბეჭდავს. და რა მაგარი არის? აი იმდენი კოდის წერა აღარ გვიწევს, რომ უბრალოდ ასე ძალიან მარტივად შემიძლია ამის გამეორება. ასევე ეგეთ რაღაცასაც გეტყვით. ამადი აგერ შევცვალოთ ეს თქვათ x-ი ნაკლებია 100-ზე და თქვათ x-ი იყოს თავიდან 0. და პირიქით რა გავზარდოთ 0 დაზავით და არაფერი მნიშვნელობა არ აქვს, ისევ 100-ში დაბეჭდავს რა. ახლა რო გავუშვათ, რა თქმა უნდა იგივე რაღაცას იზამს. მაგრამ ახლა ნახეთ რა ხდება ზოგადად, როდესაც ერთით რაღაცის მომატება გინდათ ან ერთით რაღაცის მოკლება, ბევრად უფრო ეფექტური გზა არის, რომ დაწეროთ ასეთ რაღაც. ახლა ნახეთ x++ რო დაწერთ. x++ არის იგივე რაღაც, რაც გიწერეთ აქ. ანუ საკუთარ თავს გაზდის ერთით რა. ჩვენ ვიცით ასევე ესეთი ჩანაწერი, წინაზე რა ვახსენეთ, x უმატებს საკუთარ თავს ერთს, ხო? მაგრამ ერთისთვის არის კიდე ასეთი ძალიან მოკლე ჩანაწერი. ანუ x გაზდის ერთით. ანალოგიური ხდება მინუს-მინუსიც იგივე საკეთებს დააკლებს რა. შესაბამისად, აი ეგრე რო წახვიდე და x++ დაწერა, ზუსტად იგივე რაღაცას ისამს 0 არის, ხო? ყოველ ჯერზე გაზდის ემას. ახლა ციკლი არც ისე მარტივი თემაა, უბრალოდ ყოველთვის რაღაცას როდესაც ვაკეთებ, წადით და აუცილებლად გაიმეორეთ, სხვადასხვა ექსპერიმენტები ატარეთ, თორე შეიძლება გაგიჭირდეთ რა. ახლა გავუშვებ და რა თქმა უნდა იგივენაირ შედეგს გამოიღებს ეს ჩვენი კონსოლი რა.